რა უხარია ამ თეთრსა ცხენსა, მგლების ხროვას რომ მიუძღვის ველსა, თითქოს აჩვენებს უზადო წვენსა და მით უმშვენებს უბადლოდ გვერდსა. ვახ რომ არ ხარობს ლაგამი მისი, თვალთ დაუბნელ და მიჰყვება მგელსა, ის კი არ იცის ვარამი მისი, სულ მგლის ბრალია და ჰყვარობს მტერსა. ბეჭავ ასწიე ალამი ზესკნელს, რომ არ ემსგავსოვით ცხენს სამთხლესსა, არ ჩაგიყოლონ უკუნით ქვესკნელს, არ ჩამოჰგავდე მერანი მგელსა, ვახ მე სამშობლო ვითეთრო ცხენო, და უგლეჯი ხარ წილ და წილ მტრებსა, არც როს ყვარობენ ისინი ერთობ, არც იწადიან საშენოთ ცხენსა. ბევრი ბარსაა გადასტყორცნილი, ცხრამთა სიქითაც მიუვალ კლდესა, ვეღარ გიპოვნეს ამდენ ცოდვილში გზარეული მიჰქრიან ველსა. არადა იყო დავითის დროსა, ნიკოფსიიდან და რუბანდამდის თეთრი მერანი მის ბალახს ძოვდა, ვერ ერეოდა ჭირი ვარამი, მისი ნასროლი კენჭიც კი სჯობდა, მტრების გასტყორცილ ნაზარბაზნევებს ქალიც კაცობდა, კაცი კი ბრძნობდა, კვლავ რომ მოვესწროთ რა დაგვაბერებს. რა უხარია ამ თეთრსა ცხენსა და უზამთრდება ნაგაზაფხულებს, არ ვინ გაუწოდეს მამაცულ ხელსა, სანამ სიკეთე არის ადგურებს. გაეღვიძოს და მოშორდეს მტრებსა, გამოეცალოს მაცდურ ბაცილებს, სადაც მართალნი მოხმართავსერსა, იმ საქართველოს ვინ დაამცირებს. ვახ რომ გზებია კვლავარეული, მოყვარე დავცნობთ ავაზას მგელსა, თვით სამყაროა გადარეული სასჯელის ნაცვლად კვლავ ვითხოვთ ძღვენსა, ოდეს რომ მქონდა მამაცი გული, წარსულში დარჩა ისიც და ჩვენცა, კი სამყაროა გადარეული, კარი ჩარაზეთ, ნუ ვუშვებთ მტრებსა. ჩამოიქროლებს თეთრი მერანიც, აღსდგება ქრისტეს ხატად და მსგავსად, აფრიალდება ჩვენი ბერანგიც, მთელი სამყაროს თვალთ დასანახად.